ეხლა შეიძლება არ იყოს სალაპარაკო, მაგრამ აქ დასამალი არაფერი არ არის. ბატონი კირვალიძე სახლობელია, ზაქრომაზმის შვილი, იქ ორი. ჩვენი უფროსი ვინ არის? საბაძის კეშა. საბაძის კეშა იცნობთ? ჩვენ კი, როგორ ვიცნობთ. ისე იყო ჩემი უფროსი დავით კირვალიძე, როცა მე ვიყავი სოფლის მეურნეობის სამართლოს უფროსი. ხო არ შეიძლებოდა რომ არ ამცნობოდა ჩემი უფროსი. პატივი მისცეს კიდე და ომი რო იყო აქ და გავიქეცით სოფლიდან, შემიფარეს იმით. 2008 წელს. ყოველთვის ვურეკავ და ვულოცავ ბედნიერ დღეებს. 200 გექტარი აქვე და ვიღაცამ წამოაყვენა მეტი. ნეტა მქონდეს, ცუდი იქნება რომ მქონდეს ეს, ნეტა ყველა ქართველს ჰქონდეს. და ძალიან კარგად ცხოვრობდეს ყველა, ხო კარგი იქნება. 4500 გექტარის მოხვლას და იმის დაფარსვას ჩვენ როგორ შევძლებთ? ჩვენ შეპეცეს ყავს ინდმეჭალე დათო თვალიშვილს ხუთი ტრაქტორი. იმ ტერიტორიას უნდა 50 ტრაქტორი. როგორ შეიძლება რომ ჩვენ როგორმე ვინმეს უარი უთხრათ? ეს გამორიცხულია. კერძო მესაკუთრეებისა რომ უნდა და ჩვენ იმათ ვეხვეწებით რომ მოვიდნენ. ჩვენ ისინი გვეხვეწებიან მიგვიღეთო, ჩვენ ვეხვეწებით რომ მობრძანეთ. მაგრამ მსგავსი ესეთი ქარეშიც არის შექმნილი. და ისინი ქარეში წავიდნენ. იმათ ლაპარაკი არ დაასრულეს. განა ის კი არა თქვეს რომ ქარეში იყვნენ და იმ ჩემ კოლეგამ უთხრა რომ ზაქროს ეწყინება იმას თქვენ სოფელში იმუშავეთ. აი ეს არ დააკონკრეტეს და იმ ხალხმა დაიჯერეს რომ თურმე ჩვენ არ ვამუშავებთ დაქირავებულ ტრაქტორებს. როგორ შეიძლება ეს ხო სიცხვირია რა. რამდენი კერძო ტრაქტორი ყავთ ჩართული ახლა ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე 22 ტრაქტორი გვყავს. მაგრამ ალბათ კიდე მაგდენი თუ იქნება და კიდე მოვიძიებთ ჩვენ ზონაზე არც ერთ ტრაქტორის მუშავას არ დავტოვებთ. ცუდად მოხლავენ რომ ეგეთი ფრაზა სიმონ. ჩვენი სოფლის გამგებელი ვინც არის, ჩემი ბიძაშვილი, ჩემი გაზრდილი მირიან მაზმიშვილი. გუშინაც დაუსვი ეს შეკითხვა, მერე შევხვდი მე იქ. მოხლულიც აქვს ეხლა და ვაუჩერი ჯერ არ ეხლა აიღებს ალბათ. ჩვენ წინასწარაც გავუკეთეთ ოპერაციები ხალხს, ვისაც ვენდობოდით, რომ ისინი მერე ვაუჩერს უფუცებენ. ნუ უფასოდ და უფასოდ არა. საწვავი მოიტანეს, მოუხანით, ძალიან მოეწონა და დიდი მადლობელები არიან და საწვავს დავუბრუნებთ უკვე ვაუჩერს როცა მოგვიტანენ. ნაციონალებმა დამიჭირეს ციხეში ჩამსვეს იმის გამო, რომ ნაციონალი რატო არა ხარ? ოქულაშვილის პირადი პატიმარი ვიყავი და ქარელისა მე. და ესენიც რომ ჩემ ადგილზე მოხვდნენ და დაიჭირეს, ხო? ღმერთმა არ აპატია იმათ ჩემი ცოდვა და დაიჭირეს ორივენი. მაშინ ვთქვი, სანამ მეთქი სააკაშვილი იქნება პრეზიდენტი, მე ხუთიან შემოხაზავ მეთქვი. ჩემ ცოლმა, ჩემ ძალმა, ჩემ შვილმა სულ ყველამ შემოხაზეს 41. იმიტომ რომ ადამიანი დებილი უნდა იყო, რომ ნაციონალი შემოხაზო. მაგრამ მე მიზეზი მქონდა, შვილები მყავდა დაფიცული და ეხლა ჩემი ერთი შემოხაზვა დედამიწა გადაბრუნდებოდა. და იმ ზოგიერთ ვიღაცებს ძალიან გვიან რო წვებიან და ძალიან გვიან რო დგებიან და ხელის განწირება არ უნდა. იმათ არ სიამოვნებთ ჩვენი საქმიანობა. ვერ აუტალიათ იმათ, რომ მე კარგი სახლი მიმდგია. დაახლოებით რამდენი სოფელი გაქვთ აღებული? ეხლა ამ წუთში ოთხი საკრებულო, 11 პატარა სოფელი. ეხლა სოფელი კია ყელმისებული, 126 გექტარია სულ დასამუშავებული. რკინის ხიდი არის 132 გექტარი სულ მთლიანად. ჩვენთვის ის არის თითო დღე, რომ ვიმუშაოთ. ეხლა როგორ მოხვდი იმ ვებგვერდზე თუ იმ ათვე თუ რაღაცაზე რა თქვენ როგორ ქვია? ჩვენ ხო, თქვენ როგორ მოხვდი? საბა წიწიკაშვილი თუ ვინმე მიცნობდა თქვენ სამსახურიდან ეგ მიცნობდა რა დროს დღეშიც მე მაგათ გამატანეს. და ეხლა რო იყვნენ ჩამოსულები ამ ჩვენ ზონაზე ოცნების ხალხი ეგრე მოკლედ ვთქვათ, ხო? მე მაშინ ვუთხარი ჩემ მეგობრებს, რომ ჭანკვეტაძე კინოს მეტი ახლო არ მინახია მეთქი და ის ფეხბურთელი კალაძე და მანქანით მივიდევდი შორიახლა. და რო გაჩერდებოდი, ერთ მივედი უფრო სწორად და მეორეგან გაჩერდი რა, ორგან მივედი. და იქ შინდისელები ეხლა ზოგი ისეთი ვიღაცები ყავდათ რა, ეხლა მიგზავნი რა თუნდა იყო ესეთი შემთხვევები. ვერავინ ვერ აჩერებდა და ერთ-ერთ კაცს რო უთხრა ჩაჯექი მანქანაში და შენი გადავასული ფეხი არ ავნახვა მე. რა. დავდივარ. რა დავდივარ. ეს ხალხი რატო დაგყავთ ბატონო ზაქ? ჩემი ძმა ხარ და ყველა რას დადი ვის დაატარებ? რა აქამდე დაეშვი უკვე. არავის არ დავატარებ მე. კარგი რა, კარგი. მერე სოფელ ხვიდში რო წავიდნენ იქიდან იმ საფლავზე იყვნენ ბიჭები რო დაიღუპნენ და იქიდან აქეთ აღარ მოგვიდნენ, პირდაპირ იქით წავიდნენ. და მეც იქით წავედი. რომ იქიდან კიდე სხვები რო წამომეყვანა. და ავტობუსი მომადგა უკან. და აქ ერთ მხარეს მანქანები იდგა, მეორე მხარეს ხალხი იდგა. იძულებული გავხდი, ეს ავტობუსი ხო უნდა გამეტარებინა და დავიწყე მოძრაობა და სოსო ვახტანგაშვილი მოbrunდა და რო დამინახა მე, კი არა, აი ის შიგვიც მიჯდა. იმან ხო ვერ გაიგო რომ მე იმიტომ მიჯდა ის რომ ჯის არ გადმოსულიყო დებო შეეტეხა, დაპატიმრებული ვარ. ზაქ რო შენც ამათ გვერდზე ხარო და რა იყო სოსო მე უთხარი გზაზე გავლას უფლებას აღარ მაქვს მეთქი და აი მაშინ საბაბ გადამიღო და იმ დღეში გავამეგობრე.